Hello, Sastavi! Მოგესალმებით, მეგობრებო. Როგორც იქნა განახლდა სეზონი და გამოვიდა ახალი სეზონი. ანუ დამთავრდა 19 სეზონი და ვნახოთ რა გველოდება წინ. ოპა, სიო, სულ ეს არის სეზონის განახლება? რა ხდება? მეტი არაფერი არ შეიცვალა. კაი, პირველ რიგში ნახოთ Royal Pass. Open. პირველი ჭორი გაიკვევა ცოტა ხანში. რაღის Royal Pass-ი 600 USD თუ ნაკლები. გეტყვით ახავე. ხო არ გადავ 360 USD-ის Royal Pass-ი. ვაუ, რა მაგარია, რა სიძახი და პლუს ფას დაკლებო 60 USD-ს და 300 USD-ად ვიყიდე Royal Pass-ი. ბრავო. რაღაცა დადებითი ახლავს, როგორც ჩანს, PUBG Mobile-ს მოაქვს ნენელა რაღაცა სიახლები ისეთი, რომ 300 USD-ად ვიყიდეთ Royal Pass-ი. ბრავო. თითქმის განახევლეს. ახალი ამ 16 ახალი ძმა და აი ეს რა არის? რა ხარისხია? კარგი. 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 ნენელა ყველაფერი დავათვალიეროთ. ნენელა ყველაფერი დავათვალიეროთ. მოდი აქ გავხსნათ რაც გვაქვს. აი ესენი, აი ესენი. ყველა წავიდა, არ ვიცი, არა, კონ მოკომოტობა და ლეველები. 5 ლეველიანი გვქვიდა აი აქ. 8 ლეველი. აა კიდევ რა გვაქვს? მეტი არაფერი. ასევე აი აქ დაგვიგროვდა როგორც მახსოვს. არა, აქ არა. აი აქ. ესა წავიდა, collect. Collect. 9-ამდე. ეს შენი 10 ლეველი. ასევე აქედან ავიღე, არ ამიღია. 1 ესეც ავიღოთ. კი ბატონო. შევიდეთ ახლა დავათვალიეროთ თავიდან ბოლომდე Royal Pass. გილოცავთ კიდევ ერთხელ, მეგობრებო, Royal Pass-ის ფასი განახევრდა. 600 USD-ის ნაცვლად ღირს 300 USD, 350, 360 ღირდა, მაგრამ 60%-იანი ფასდაკლების ვაუჩერი მომცა და შესაბამისად გამოვიდა 300 USD. ვაუ, რა кай ჩაფხუტია რაღაცა. მოკლედ, ნუ ეს ჩაფხუტი კი ავიღეთ, ნუ ინვენტარში ვნახავთ, M16-ის სკინი ნახე, ესა უკაცრავა და სკარელის სკინი ყოფილა და აი ეს ზმანი. აა გადავხედოთ, ეს ნიღაბი ავიღეთ კიდე, ნუ ნახავთ ამასაც ინვენტარში, რაც შეეხება წინ კიდევ ეს ახალი ემოცია. ნუ სიცილია რაღაცა, სიცილის მაგვარი, გონი. ვაუ, ტრანსპორტის სკინი დაამატეს მეგობრებო. რანაირი გახდა? რა სიძახი, როგორი ხდება ეს? რა, ანუ ლეველები აქვს როგორც ჩანს. ტრანსპორტის სკინი დაამატეს სასტავ, როგორც ხედავთ Royal Pass-ში, რაღაცა გამოიხედა ჩვენ სკენ PUBG Mobile-მა. 25-ე ლეველზე უფასოში გვაქვს სეტი. აი ესეთი უცნაური ბრელოკი გვაქვს და აი ესეთი ემოცია 30 ლეველზე. აა უფასოში 35 ლეველზე გვაქვს KBU-ს სკინი, იშვიათია KBU-ს სკინი და ძალიან კარგია და ძალიან მომეწონა ახლა ეს მაგალითად. აა აი ეს რა არის? აა წეღანემ 16-ის იყო და აი აქ გვაქვს სკარელის სკინი. მე 40 ლეველზე ლეგენდარის კარელის სკინია და წეღან აქ იყო M16-ის სკინი, არ დავაკვირდი უბრალოდ. კი ბატონო. დაუბრუნდეთ, დაუბრუნდეთ შემდეგი. ე 50 ლეველიანია, ბიჭო. What the fuck? 50 ლეველია მარტო, ხო არ ხატაო. და ფაფუ ერთკვირიანი ულიმიტო რუმ კარდი.
აქ არის მხოლოდ ერთ დღიანიული, იმიტომ რომ ქარტი. და რატოა 50-ზე მარტო? აი ეს აღარ მომეწონა, იმიტომ ღირდა 300 აშკარად. შეიძლება ერთ თვიანი იყოს, არ ვიცი რა ხდება, ნენელა გავერკვევით ყველაფერში, მეგობრებო, ყველაფერში გავერკვევით ნენელა. აუ, ერთ თვიანია, ბიჭო, ხო არ ხატავ, წასტავ. ერთ თვიანია სეზონი და მერე გამოვა კიდე ახალი სეზონი. აუ, საინტერესოა, მინდა გითხრათ, საინტერესოა, ძალიან საინტერესოა. აქ ყუთებში გვაქვს მეათე სეზონი, მე-11 სეზონის რაღაცები, რაც არ გვაინტერესებს და ყველაფერი მაქვს. სამაგიეროდ აი დროპებით რისი ყიდვა შეგვიძლია, ეგ მაინტერესებს კიდევ. მანამდე მაინტერესებს, ასევე მაინტერესებს რა აი ეს მოტო. ოპა, ამ მომენტს აუცილებლად დავითრევ, იმიტომ რომ 225 დროპი ღირს და არც თუ ისე ბევრია ეს 225 დროპი და ნუ ესეთი უკვე, ეს უკვე ფუფუნებისაგანია 750 დროპი. აქვია 150-ად ასეთი ჩაფხუტი, 375-ად ასეთი ზმანი. აი აქ რა გვაქვს, ხო, ნუ ეს აღვნიშნე თუ რაკედან ყველაფერი მაქვს აბსოლუტურად, ამიტომ ამ ყუთებსაც არ გავხსნი სავარაუდოდ. დანარჩენი ყველაფერი ისევ ისეთი როგორიც მანამდე. ძალიან საინტერესოა, მინდა გითხრათ. RPT-ს გავაკეთებ. უცბან, ну, кай, მერე ვიჩელჩოთ ვიდეოს გარეშე. მოდი ვნახოთ ახლა სეზონის ზმანები. C1S1, კი ბატონო. ერთი თვე გვექნება რანკისთვის. Ace-ის მერე დაემატა Ace Master-ი, Ace Dominator-ი და Conqueror-ი. Bronze, Silver, Gold-ი ნუ ყველაფერი თავის რიგზეა. Ace-ის შემდეგ აღარ არის უკვე ვარსკვლავები. არის Ace Master-ი და Ace Dominator-ი და უკვე გვაქვს Conqueror-ი. საინტერესოა, ესეც Conqueror-ი როგორი იქნება. აქ რაღაც ყუთებს გიჩვენებს, ჯერ არ ვიცით რა არის, ნენელა დავამოღავთ ყველაფერს. ო, რა შეიძლება? ავიღებ ახლა აქედან ყველაფერს. Collect all smiths-ი მჯობია. კი ბატონო. რომად რაღაცები აქვს. Ну, ამას რანკებზე გვაძლევს, ქვედა რანკებიდან მოყოლებული. აი ეს ნიღაბი უკვე ავიღებ, ჯერ ვერ ავიღებ. Ну, с 5 матчი უნდა ვითამაშოთ. როგორი იქნება ზმანები? Silver-ზე, Gold-ზე უფრთოდ არის ასეთი ლურჯიზე და Gold-ზე ნიღაბი, აუგი გვაქვს Platinum-ზე. Chrome-ზე, ну, როგორც ყოველთვის და Ace-ზე ესეთი პარაშუტი. შემდეგ Ace-ი არა, Chrome-ზე იძლევა პარაშუტს, Chrome-ზე იძლევა, Ace-ზე იძლევა 10 ცალ აი ამ კლასიკის მასალს. Ace Dominant-ზე, Dominator-ზე იძლევა ფოტოს და Conqueror-ის ჩარჩო შეიცვალა. რას გავს ღმერთო? Conqueror-ის ჩარჩო, ხალხო, რას გავს, ამას შეხედეთ. როგორ ჩანს ფარს გვაძლევს ხოლმე ყოველ აი ამის შევსების დროს 750 რანკს რა უწევთ ფარს გვაძლევს და როგორც ეს არის Mobile Legends-ის სისტემაა, რო ფარის შევსების თემა და რომ მე უკვე გიცავს წაგებისგან, ანუ დამინუსებისგან. მოდი გადავხედოთ რაც ავიღეთ, ჩავაცოთ. აი ასეთი ზმანია, ახალი, არც ისე ცუდია მგონი, ხო? თან გოგოს როგორ მოუხდა, ნახეთ. აი ესეთი ნიღაბი აქვს, ესეც გაუკეთ ძალიან მაგ რა დამევასა. და აი ასეთი ჩაფხუტი. 1 ლეველი, 2 ლეველი და 1 ლეველი, აი ძალიან 3 ლეველი, ხო. იარაღის სკინებსაც შეეხება. M16-ის ახალი სკინი დაგვემატა და აი ასეთი, მაგრამ ჩემი მეცხრე სეზონი მარც მიჩვენია. ოი, ეს რამდენი დამიკროდა. აი ეს ნახეთ. პლუს 7-5. კაი ოპენინგი გელოდებათ ჩემს აკაუნტზე, რომ გამოვა ახალი სეზონი. კაი. აი ასე. შენიერია. კიდე რა დაგვჭა გასაჩეკი. აი ესე შეიცვალა რანკის სისტემა. ბევრი სიახლე გვაქვს, როგორც ხედავთ, მეგობრებო, PUBG Mobile-ში ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს და ვფიქრობ, რომ
ხო, არ ვიცი, კარგია თუ ცუდია, თქვენ თვითონ დაწერეთ კომენტარებში. ამ სიახლეებში რაც ნახეთ, დაწერეთ აუცილებლად რა მოგეწონათ და რა არ მოგეწონათ. Ну, ჩემს აზრით, ერთვიანი რო გახდა Royal Pass-ი, მგონი ცუდი არ არის, იმიტომ რომ ფასიც განახევრდა და ამ ერთვიანზე ძალიან ბევრი რაღაცა არის ახალი, აი ძალიან ბევრი რაღაცაა და ანუ უყურე 50 level-ში ორი მისტიკი, ანუ ერთი მისტიკის მაინ თავისი ნიღაბით, ერთი იარაღი, ორი იარაღი და სამი იარაღის სკინია, ასევე არის ტრანსპორტის სკინი და სხვადასხვა სეტები ლეგენდარის. ფიქრობ რომ უფრო მეტი სკინი შეიძლება რომ ავიღოთ, ამიტომ მე რა ვიცი, მე მგონი არ ვარ უკმაყოფილო და მგონი რომ ცუდი არ არის. კიდევ ერთხელ გითხოვთ რომ დაწეროთ თქვენი აზრი კომენტარებში, აუცილებლად დაფიქსირეთ. მოკლედ, იმედია რამე არ გამომჩა, ну აქ შეიძლება სეზონი, ანუ ჩარიც ხვაზე რო გვაძლევს, ისინი ჯერ მე ვერ ნახე, მაგრამ არავშავს. თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად და ლაიქეთ, აუცილებლად დაფიქსირეთ თქვენი აზრი ამ ახალ სეზონთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ თუ რა მოგეწონათ და რა არ მოგეწონათ. მე კი რა თქმა უნდა მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. Royal Pass-ის მისიებს გადავხედავ, თუ ახალ-ახალი მისიები არის, აუცილებლად გადავიღებ განმარტებას, განხილვას როგორც წინა სეზონებში. მე კი დაგემშვიდობებით დიდი სიყვარულით მომავალ ვიდეომდე. Sas David.